ღმერთობის დგება შემოდგომა. ჩემში უცხოვარო, ჩემო მაცხოვარო, სულში შენ მიერი სუფევს უშენობა. აღარ მახსოვ ხარო, აღარ მახსოვ ხარო, წლები გადამტყდარან ათასეულებად, წლები ჩამოსხმული წამის წამებიდან, უსაქციელობა მექცა ჩვეულებად. შენი მეწამული ჯვარცმის წამებიდან არა მისწავლია, არა გამიგია, არა გვაქვს ჩვენ ნიჭი დანდობის. მაშინ ვერცხლი იყო, ახლა კაპიკია ფასი ჯვარცმისა და აღდგომის. დრო გადის, დრო მიდის, დრო მოდის, პირველი, მეორე, მესამე, გამკაცდი და ასე გამოდის ღმერთკაცი კაცურად ეწამე. მას შემდეგ ყოველგან ჯვარცმა და მას მერე ყოველ წამს კირთება. დღესა მესამესა აღსდგა და შენი მწამს შენი არს დიდება, მაგრამ ამდენ ჯვარცმა აღდგომას, აღდგომის შემდეგაც განდგომას, ნუ თუ გვაპატი ებგანა. შენი არს უფალო ზეყანა, ჩვენ კი დაგვიტოვე ქვეყანა. მთა გოლგოთისა, მანამდე სინა, შენ თავს კვლავ ეშმას ვარჩევთ. ხომ არ ჯობია შენ ცათა შინა, ჩვენ კი მიწაზე დავრჩეთ.